მოგესალმებით. გამარჯობა ბატონო თორნიკე, როგორ ბრძანდებით? კარგად, თქვენ როგორ ბრძანდებით? მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. გამარჯობათ ხალხო. ესე იგი, ჩართვა გვაქვს საქართველოს უპილოტო ტექნოლოგიების ასოციაციიდან. დიახ. და ჩვენთან ერთად არის ბატონი დავითი. მოგესალმებით. მოკლედ მოვუყვები ჩვენ მაყურებელს, რომ გადაწყვეტილი გვაქვს გავუზიაროთ ვიდეო, სადაც ნახავენ თუ როგორ დავფრინავთ 10 კილომეტრი. კი, საქმე არაფერი მქონდა, მოვკიდე ჩემ დრონს, დავტენე აკუმულატორი, წავედი 1100 სიმაღლეზე და გავფრინდი ჰორიზონტისკენ. იმის მიუხედავად, რომ ძალიან დატვირთული გრაფიკი გვაქვს, მაინც გამონახეთ დრო, რომ საქმე არ გვქონდა. უაღრესად დატვირთული. არაჩვეულებრივად. მოკლედ, პარალელურად მოდი ვანახოთ ვიდეო ადამიანებს კი, და მოგიყვებით იმის შესახებ, თუ რა დრონით იფრინეთ. კი, დრონზეც ვილაპარაკოთ. რა ძრავები იყო გამოყენებული, როგორი ვიდეო სისტემა იყო, რომელი ვიდეო სისტემით იფრინეთ, რა მონაკვეთში რა სირთულეები იყო. ამავდროულად, როგორი არის მართვის სისტემა, ზოგადად. საინტერესოა. ორიოდე სიტყვით შევეხებით ძრავებს, რა კონკრეტული ძრავები გიყენია, რა კონკრეტული პროპელერები, ესე ვთქვათ, სწორად ვამბობ? კარგად. და ბოლოს დავამთავროთ ელემენტით. ელემენტზეც კი, აუცილებლად ხაზი უნდა გავუსვათ, რომ ამხელა ფრენის დროს ელემენტი აუცილებლად მუშაობს. მოკლედ ნიუანსებზე უნდა ვილაპარაკოთ. მაშინ GPS-ზეც ვილაპარაკოთ. ვილაპარაკოთ. მართლა თუ გვაქვს რესივერი რომელი გვიყენია. საინტერესო იქნება. კარგი, დავიწყოთ ნელ-ნელა. კიდე აქვე დავხდენ, შეიძლება დავამატებ კიდევ ერთ რაღაცას, რომ აქვე ინფორმაციას გავუზიარებ, რომ მაყურებელს არ ეგონოს, რომ ეს 10 კილომეტრიანი ფრენა არის ჩვენი მაქსიმუმი. ბატონი დავითის არხზე უკვე დევს 40 კილომეტრიანი ფრენა და პატარა შესწორება, ის დრონით არ იყო, ის თვითმფრინავით. კი ბატონო, ნუ გამოცდილება იმის, რომ ფრენის გვაქვს ამ სიშორეზე, ამას მინდა გავუსვა ხაზი. და შემდეგი ფრენა, რომელიც შეიძლება 100 კილომეტრი იყოს, ცოტა მეტი ან ცოტა ნაკლები, არის ან დაგეგმილი და უკვე გადაღებული, გააჩნია ეს ვიდეო, როგორც დაიდება, ან უკვე ვიფრინეთ, ხო, ან არის დაგეგმვის პროცესში. მოდით ცოტა სერიოზულებად ჩავრთოთ, ეგეთ დიდ ფრენებს უკვე ჭირდებათ შეთანხმება შესაბამის ორგანოებთან, ანუ კონკრეტულად ამ შემთხვევაში იქნება შეთანხმება სამოქალაქო ავიაციის სააგენტოსთან. კი ბატონო. ფრენის სიმაღლე, დრო, ყველაფერი დარეგულირდება, ფრენის დაჯდომის წერტილები, უსაფრთხოების გეგმა, ყველაფერი გათვალისწინებული იქნება და ყველაფერი ჩატარდება ლეგალურ ფარგლებში. არაჩვეულებრივ. მოდი გადავიდეთ უშუალოდ ვიდეოზე. კი ბატონო, დავიწყოთ. მაშ ასე, ცერად ცოტა კი დავსტარტე, მაგრამ ეს იმიტომ რომ მანქანის კაპოტზე მედო დრონი და ცოტა გადაიხარა და მე კიდე დამეზარა ადგილი. არაჩვეულებრივ. მოდი გავუზიაროთ ადამიანებს თუ საიდან დაიწყე ფრენა. თბილისის ზღვის თავზე არის სიმაღლე 1100-ს ვეძახით ხოლმე. სიმაღლე 1100, იქ არის საკმაოდ დიდი გაშლილი მინდორი და ამ მინდვრის მეორე მხარეზე თბილისში შემოვლითი გზა რომ არის, იქიდან ესე იგი თვითონ გზაზე კი არა, ქედზე, უკვე რო ხედი იშლება მაგ გზაზე, იქიდან ესე იგი თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიიდან თითქმის მცხეთის მუნიციპალიტეტამდე. არა, შენ მიმართულება გერევა, თორნიკე, უყურე მცხეთა დასავლეთით არის. მე მივფრენავ ეხლა ჩრდილოეთით. ანუ აი სულ ბოლოში რო ჩანს, ნახე, აი თეთრი რო ის კავკასიონი. ხო, ღრუბლების იქამდე მივფრინდებით ჯერ გეგმებში არის ყურადღება, მაგრამ ეს მთები რომ არის ახლა ჰორიზონტზე, ეგენი არის უკვე თბილისის ნაციონალური პარკი. თბილისის ნაციონალური პარკის ანუ თბილისის ჩრდილოეთით. კი ბატონო. ზედა მიმართულებით მივდივართ. დავისტარტეთ წყნარად, პატარა რხევები კი გვქონდა, ქარი არ იყო, სიწყნარე იყო, კარგი წყნარი ამინდი იყო იმ დღეს. ქვედა მარჯვენა კუთხეში არის გამოსახულება გამოტანილი, სადაც ანუ ჩემი სათვალის ჩანაწერი, რასაც სათვალეში ვხედავდი ისე. და თუ დაკვირდები, სათვალის ჩანაწერში ვიდეო ხანდახან ირხევა, ხანდახან უფრო მაგრათაც ირხევა. ცოტა პიცუნინგი ჭირდება, ცოტა ქარიც იყო, მაგრამ მე რაც მინდა ხაზი გავუსვა, თვითონ უშუალოდ გადაღებულ ვიდეოსთან, ანუ ფორმატზე რაც არის ვიდეო, იმასთან შედარებით უფრო მერყევი ვიდეო არის, ასე ვთქვათ. ანუ კი, რა თქმა უნდა. სათვალეში რასაც ხედავ, იმასთან შედარებით ჩაწერილი ვიდეო უფრო დარბილებული და სტაბილიზირებული. რატომ? იმიტომ რომ მე ვიყენებ. DJI O4 ვიდეო სისტემას, რომელსაც შიგნით ჩაშენებული სტაბილიზაცია აქვს. ესე იგი, დავიწყეთ პირველი ვიდეო სისტემებზე საუბრით. ყველაზე გემრიელი ნაწილი ჩემი აზრით, დრონში მაინც ვიდეო სისტემა. ესე იგი, ამ ეტაპზე თქვენ იყენებთ O4-ის უკანასკნელ ვიდეო სისტემას. O4 Pro არის ეგ, კი, O4 DJI-м რო გამოუშვა, გამოუშვეს O4 ეგრეთ წოდებული Lite და O4 Pro. Lite სიმართლე გითხრათ არ მომწონს, მქონდა ერთი ორჯერ მაგ ვიდეო გადამცემის გამოყენების ბრჭყალებში სიამოვნება, არც კამერა უარგა და თვითონ სქემაც, პლატაც არის აი ჯერ მაქვს კიდევაც აქ. ამიტომ ეძახიან light ვერსიას, ხო? ძალიან სუსტია. ანუ ღია ყველაფერი და ადვილად დაზიანებადი არის. მით უმეტეს კამერა. ძალიან ხშირად, ძალიან ბევრი კამერა დაზიანებულა და ამიტომ light-ი ბოლო რაც მქონდა გავყიდე და რაღაც ვაპირებ ყიდვას, თუ რამე მარტო Pro. ასე რომ გირჩევთ O3 ან O4 და Pro-ს. ჩემი გამოცდილებით შემიძლია ვთქვა, რომ სერიოზული ნაბიჯია გადადგმული O3-დან O4-მდე. კი, O4 Pro-ს შემთხვევაში ფაქტიურად GoPro აღარც გჭირდება. აი ახლა გამოსახულებას უყურებს მაყურებელიც, ძალიან კარგი, ნორმალური, კაფეო. შეიძლება რაღაც კომერციული და კინოგადაღებებისთვის არ იყოს საკმარისი, მაგრამ ჩვეულებრივი ახლა YouTube არხისთვის ან რაღაცა მოგონებებისთვის ან უბრალოდ ადამიანისთვის ისედაც კარგი გარჩევადობით გამოირჩევა. 4K-ს იწერს, მეტი რა გინდა, 4K 60 კადრი აქვს, პოსტები 100 კადრიც აქვს, ზუსტად როგორ ჩვენ ჩავიხილო დოკუმენტაციაში. ამ ეტაპზე გავიფრინეთ რამდენი უკვე? ერთი წამი შევიხილო. ამ ეტაპზე უკვე 3.5 კილომეტრს გავწდით, ნუ ახლაც რაღაც 4 კილომეტრი უკვე. 4 კილომეტრი უკვე გავიფრინეთ. კი, აი 4 კილომეტრს გადავწდით ახლა. ჩვენ ცოტა გადავხტით თემა და ეგრევე ვიდეო სისტემაზე ვილაპარაკეთ. საინტერესოა რამდენი ინჩიანი დრონით მიფრინავთ და ზოგადად დრონზე რომ მოგვიყვე ახლა ორიოდე ინფორმაცია. თავიდან იყო მოყვანილი ვიდეოში ჩემი დრონის აღწერილობა, მაგრამ ჩავყვეტი და ანუ ისე მალე აი არა ამ ტექსტმა რომ არა მგონია ვინმე დაპაუზება არ დავაძალოთ ხალხს. დრონის ჩარჩო არის HGLRC Recon 10, 10 ინჩიანი ჩარჩო არის. რეკონები 7 ინჩიანებიც არსებობს, 10 ინჩიანებიც, 5-იანებიც, მე 10 ინჩიანი მე უფრო დიდი ზომა შორი მანძილები მიყვარს და მაგიტომ ავრჩიე. დიდხანს ვეძებე კარგი ძრავები ამ ჩარჩოსთვის. საკმაოდ დიდი ხანი მქონდა Brother Hobbies კომპანიის ძრავები, რომლებმაც ძალიან გამაწვალა. არაადეკვატურად ძალიან გამაწვალა. ერთ დრონზე დაფრინავი ნორმალურად, მეორეზე არ ვიცი რატომ, შეიძლება ჩემი ბრალი არის, კრაშები იყო თუ რა იყო, მაგრამ სანამ ეს ძრავები არ გამოვცვალე, ამ დრონმა ვერ ამოისუნთქა რა, ძალიან ბევრჯერ დაიმპრა, დაფუჭდა, შესაკეთებელი გახდა, მაგრამ კომპანია iFlight-ის საიტზე ნახე ძალიან იაფი, საინტერესო შემოთავაზება, კოლაბორაცია ჰქონდათ, კომპანია Nidici არის, რომელიც აქამდე არ გამიგია, მაგრამ ფასი საკმაოდ მომხიბვლელი იყო და მას მერე უფრო მომხიბვლელი გახდა, მინდა გითხრათ. ცალი ძრავი ღირდა $20, ვიყიდე ოთხი ცალი და ჩამოვიდა, დავაყენე და სიმართლე გითხრა, მას მერე დავისუნთქე. 31-14 ზომისაა და 900 კავე აქვს. ბუნები ვოლტზე. ცოდნე ხალხმა იცის რაც არის ეგ. კარგი ზომა არის ამ ზომისთვის, ანუ ძრავის ზომასაც მნიშვნელობა აქვს დრონის ზომასთან მიმართებაში. სტაბილურად, გრილად, ყველაფერი კარგად აიტანა, ბიძუნი არასოდეს არ გაცხელებულა ძრავები, ნორმალურად, კარგად დაფრინავს. პატარა რხევები არის, მაგრამ იმის გამო, რომ მე მეზარე რომ ბოლომდე ბიძუნინგის მიყვარს. კი ბატონო, ესე იგი თუ ძრავებთან დაკავშირებით ექნებათ კიდე კითხვები, აუცილებლად შემიძლია კომენტარი და გიპასუხებთ. ხაზი მინდა გაუსვა ვიდეო ჩანაწერს სათვალეში. ეხა განიშნებთ, რომ რაღაცა სიხშირე ოდნავ დაბალია, ხო? ჩვენი მაყურებელი ალბათ მანძილთან დაკავშირებით, მანძილთან რამდენზე ვართ ეხლა? 6 კილომეტრი და 9, ნუ 7 კილომეტრზე ვარ დაახლოებით. ნუ ეს თავსებით მოსალოდნელი არის, თუმცა რელიეფი არის ხო ამ შემთხვევაში? რელიეფიც, მაგრამ უყურეთ, კომპანია. კომპანიები მარკეტინგი მაინც და გვატყუებენ ხოლმე ცოტა-ცოტა, იმიტომ რომ უყურეთ 4-ს მანძილი უწერია 27 კილომეტრი. და ჩვენ ახლა გავფრინდებით, ნუ მაქსიმუმზე 10-ზე მივალთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ვიდეოში ვერ ნახავთ იმ მანძილს, სადაც გაწყდა ვიდეო, ასე ვთქვათ, ბოლომდე გაწურვას. არ ვნახავთ, ალბათ ეგ ვიდეო კიდე გადასაღები იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 10 კილომეტრზე აი ვნახავთ რამდენიც იქნება, აი ბოლომდე რომ მივალთ, ჯერ კიდევ არ მისულვარ ბოლომდე, რამდენი იქნება მეგაბიტები, ანუ მეგაბიტებით იზომება კავშირის ხარისხი. ესე იგი თავიდან ახლოს სანამ ხარ, 60 მეგაბიტი არის, ახლოში მეტ-ნაკლებად ახლოში რაღაც კილომეტრის ფარგლებში. მაყურებლისთვის ვიტყვი იმას, რომ აქ გვაფრთხილებს, რომ შედარებით ნაკლები კავშირის სიჩქარე შენელებულია. შენელებულია, მაგრამ არ უშლის არაფერში ხელს. როგორც უყურებენ პირდაპირ დონეზე ვართ, ხო, მაგას გიყვებოდი, რომ მერე უნდა იყოს წითელი, ხო, იქნება, და წითელის მერე უკვე არაფერი. კი ბატონო. 60 მეგაბიტი არის სრული კავშირი, ესე იგი სრული ხარისხით 60 მეგაბიტიანი კავშირი გვაქვს და სადღაც 30 მეგაბიტზე რო ჩამოდის კავშირი, უკვე მერე ჩნდება ყვითელი ხაზები და სადღაც 10-ზე ქვევით რო ჩავა, მერე უკვე წითელი ხაზი ჩნდება ქვევით, მაინც ჩნდება. ეს პირდაპირ არის დამოკიდებული რელიეფზე, რომ თქვენ იყავით შედარებით დაბალ. დამოკიდებული, ხო, ყველაზე, მოდით უბრალოდან რო დავიწყოთ, პირველ რიგში მანძილზეა დამოკიდებული, მეორე რიგში ეს დამოკიდებული. აი ამ მომენტში ნახეთ გაწითლდა კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგრამ არ ვკარგავთ ვიდეოს კავშირს. კი. ხარისხი კავშირი გაკლებულობს, რობიკები გაიზრდება, მაგრამ როგორც ჩნდება, მაგრამ გაყონება მაინც სტაბილურია და არ ხდება ის ფრიზები ქვია მაგას, როდესაც აი კადრი გაჩერდა და ხო, არ გაგეყინება ესე რომ ვთქვათ კადრი. ფრიზები არ ქონია. კარგი, მეორე ნაწილზე რო გადავიდეთ, ჩვენ ვსაუბრობდით უშუალოდ კავშირის სისტემაზე. რა კავშირის სისტემას იყენებ? კავშირის სისტემას ამ ფრენისას. ამ ფრენისას მე ვიყენებ Express LRS 900 მეგაჰერციან რეჟიმში. ანუ Express LRS-ი ბოლო დროს ძალიან გავრცელებული სისტემა არის, ძალიან გავრცელებული, თითქმის ყველა, მათ შორის მეც ადრე ვიყენებდი TDS, ძალიან სტაბილური, კარგი და ეფექტი გავრცელებული კავშირის სისტემა არის. მაგრამ Express LRS-მა თავისი open source-ის მხარდაჭერით, თავისი ხარისხით და თავისი ფუნქციონალის დამატებით და სიმძლავრებით და მრავალფეროვნებით და სიაფით, ხაზი მინდა გავუსვა, ნამდვილად ყველანაირად ჭალებში მოუჯეკრა TDS. TDS-ი დღემდე გამოიყენება, მაგრამ მაინც ცოტა ძვირია და closed source-ია. ანუ TDS-ის საკუთრება არის Crossfire. და რაც შეეხება ანტენებს, აქ რა გაქვს გამოყენებული? 900 მეგაჰერციანი ანტენები არის, ორი ანტენა აყენია, დიპოლი, ჩარჩოს ვერტიკალურად. ჩარჩო როგორც დონე რო ფრინავს, ასე აყენია ჩარჩოზე. აი შეიძლება ნახოთ, ხომ არ გინდათ? რომელი აი მაგალითად ეს აი თვითონ ეგათია მგონი. აა. ჩვენი დღევანდელი ვიდეოს გმირია ვიდეოს. მაგერ აყენია ჩემი ანტენა. წინ ორანტენიანი diversity სისტემა არის, რომელი ანტენას უკეთესი იჭერს, იმ ანტენაზე. ესე იგი დღევანდელი ფრენის გმირი ისე გამოიყურება. კი. რაც შეეხება პროპელერებს, მითხარი ორიოდე სიტყვით პროპელერების შესახებ, რატოა მნიშვნელოვანი და რა პროპელერებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რაში? უყურეთ, პროპელერებს რა მახასიათებლები აქვს დავიწყოთ იქიდან. ჯერ ერთი მასალა, რომელიც პირდაპირ მოქმედებს წონაზე, დიამეტრი და ერთ-ერთი კიდევ მთავარი პარამეტრი დახრის კუთხე. ეს საკმაოდ აგრესიული პროპელერები არის და სხვათა შორის დღეს ჩამომივიდა კიდევ სხვა კომპანიის 10 ინჩიანი პროპელერები, რომლებიც ცოტა უფრო ნაკლები დახრის კუთხის მქონე არის და წესით ცოტა უფრო ეფექტიანი უნდა იყოს. ეკონომიური უნდა იყოს, ცოტა უფრო მსუბუქი, კლაუნი, როგორც ეგ არ უნდა ის რო გამოვიყენო, მაგრამ ქართულად კლაუნი როგორ არის ვერ გავიგე. HQ Prop-ის კომპანია აწარმოებს, ძალიან კარგი და ცნობილი კომპანია არის, ამით ბევრი პროპელერები აქვთ. ნეილონის, კარბონ ფაიბერის. ზონა, წონა, ყველაფერი არის. არაჩვეულებრივ. ჩვენი ამოცანიდან შედის. ამხელა ფრენის გასახორციელებლად ალბათ მზად უნდა იყო და სწორად უნდა ქონდეს შერჩეული ელემენტი. ელემენტის და მომაწოდის დრონი. ნუ ყველაფერთვის მზად უნდა რომ ჯერ მორალურად უნდა იყოს მზად. ბატონი ნოდარი დამემოწმება, როდესაც შორმანძილით დაფრინავთ, სანამ აფრინდებით, მანამდე უნდა იყოთ მზად იმისთვის, რომ თქვენ დრონს დაკარგებთ. ამისთვის ემოციურად უკვე შემზადებული უნდა იყოთ. სულ მაქვს 4 დრონი დაკარგული და იმისთვის, რომ მეხუთე აღარ დავკარგო, დავაყენე რამოდენიმე, ასე ვთქვათ, დაცვის საშუალება ჩემ დრონზე. კი ბატონო. პირველ რიგში GPS-ი, შორმანძილზე ფრენისას აუცილებელია GPS-ის ქონა. თუმცა მანძილი რო იცოდეთ, ეფექტიანობა განსაზღვროთ, თუნდაც ის სახლში დაბრუნების ფუნქცია რო გქონდეთ, აუცილებელია GPS-ის გაყენება. მეორე, იყენია ბუზერი აქტიური. ჩავხტავ. თუ რამე ესე ტყვირულს დაიწყებს, დრონი თუ ჩამოვარდება და აკუმულატორი გაბლდება, ესე ტყვირულს დაიწყებს. მესამე მიყენია აგერ. ავართავ ხო? Flashlight-ი. ციმციმა, ავტონომიური, ჩართავთ და ჩამოვარდდი და ტყეში ეძებთ თქვენ დრონს, საკმაოდ ადვილად. მოკლედ სპორტული ინტერესიც შეიძლება გქონდეს ამის სადმე დატოვების, ხო? რომ მერე არანაირად, მადლობთ, იმდენი დრო მაქვს გატარებული და იმდენი მუხლები დაწყავებული დრონების ძებნაში, რომ არ მინდა მადლობ. ხალხი ტყეში სოკოს საძებნელად რომ მიდის, თქვენ შეიძლება ორი დრონით დაბრუნდეთ. კი, ადგილები შემიძლია ვიტყო. ბოჭორმის ციხესთან ერთი 9 ინჩიანი ოსამით დრონი გდია, შეგიძლიათ. ადრე თუ გვიან საკმაოდ ისეთი დრონი ადგილი არის, ძნელად მისასვლელი, ცადეთ იქ მისვლა, მაგრამ ცოტა არ იყოს გაგვიჭირდა მე და ბატონ ნოდარს. ჩვენ ფრენას დავუბრუნდეთ, უკან ვბრუნდებით უკვე. ხო, ელემენტები, კი. არის მნიშვნელოვანი ფაქტორი. ელემენტები მოგახსენებთ, სად არის ჩვენი ლურჯი გრძელი აკუმულატორი. აი ეს იყო, რომელმაც ესე გამოიყურება. ეს გამოიყურება, ეს არის ბატონებო ლითიუმ იონის პაკი, 6S 2P ფორმაციაში, ანუ 6 სელი არის თანმიმდევრულად და 2P, ორი დაპარალელებული, ანუ ორ-ორი წყვილი არის 6 თანმიმდევრულად გადაბმული. კომპანია Molicel-ის არის, საკმაოდ კარგი, 4500-იანი სელები არის, სულ 9000 ამპერი გვაქვს აქ და შეგვიძლია 90 ამპერი დენის მოხმარება აკუმულატორისთვის ზიანის გარეშე. კი ბატონო, ეხლა ვიმყოფებით საინტერესო მონაკვეთზე ჩვენი ფრენის, რომელიც განვიხილეთ ჩვენ მეგობრებთან ერთად. და ნახავთ შედარებით დაბალ როგორი არის, აი, როდესაც კავშირი ფუჭდება, ანუ რაღაცას რომ მოეფარებით, ესე იგი, ერთია როდესაც კავშირი გივარდებათ იმის გამო, რომ ძალიან შორს წახვედით. და მეორეა, აი ეხლა იქნება მალე ის ადგილი, როდესაც აი ხეების ტოტები მოეფარება, აი ჰორიზონტზე რო ქედი არის, იქ ვდგევარ მე და და ვნახავთ პიქსელების კი, აი მე აი ეგ იყო და მერე უკვე პიქსელები როგორც კი დავინახე, ეგრევე გაზი მოვმატე. ანუ ზოგადად long range ფრენები როგორ არის? ყველა მანევრს, აი თუ დააკვირდებით, ბევრი მანევრი მე არა მაქვს, აი დიდი ხანი სწორად მიფრინავ და პატარა კორექციებს ვაკეთებ. მაგრამ სანამ მიფრინავ, მოწყენილი არა ხარ, ისევ და ისევ უყურებ ორიენტირებს, ქვევით გზები სად არის, ვაიდა დრონი ჩამოვარდა, ბევრი სასიარულო არ მქონდეს ისე რო იფრინო. ისევ და ისევ შენსა და დრონს შორის რომ სწორი ხედვის ხაზი რომ იყოს. აი ხედავთ, ტოტები მოეფარა, უბრალოდ ტოტები მოეფარა და რამდენად დავარდა კავშირის ხარისხი, ხო? ბევრი ფაქტორია, რომელიც უნდა გაითვალისწინო. ერთ შეხედვით მოწყენილობაა, მაგრამ დამჯერეთ საკმაოდ დიდი ადრენალინია. ესე შორ მანძილზე რომ იფრინავ, ჯერ ერთი მიხვალ თუ არა და მერე დაბრუნდები თუ არა, ეგეც. სხვათა შორის თუ დაინტერესებთ ადამიანებს, ძალიან დეტალურადაც შეგვიძლია ყველა ეს ნუანსი და რეკომენდაცია ჩავწეროთ და გავიაროთ. ერთი საველე გასვლად შეიძლება გავაკეთოთ, შემდეგი შორფრენა როცა მომინდება, ავიღოთ და ჩაველადოთ კამერებით, მიკროფონებით, ყველაფრით და კი ბატონო. ჩავიწეროთ ლაივი. თუ კარგ თემას შეეხე ეხა. მაგასთან დაკავშირებით მინდა ხაზი გაუსვა, რომ საქართველოს უპილოტო ტექნოლოგიების ასოციაციაში გვაქვს ორი კურსი. პირველი კურსი შეეხება კი ბატონო. პილოტირებას ადამიანებს, ვისაც სურვილი აქვთ რომ შეისწავლონ დრონის პილოტირება, შეუძლიათ მობრძანდნენ ჩვენთან, გაიარონ თეორიული და პრაქტიკული ცოდნა, იფრინონ ჯერ სიმულატორში, რომელიც ჩვენ ბაზაზეა და გვაქვს საშუალება რომ ადგილზე იფრინონ. რამოდენიმე სიმულატორიც გვაქვს და სივრცე გვაქვს ამისთვის გამოყოფილი. შემდეგ, როდესაც დაეუფლებიან ფრენის უნარებს, მერე გადავალთ პრაქტიკულ ფრენას. კი, პრაქტიკული ფრენები მოიცავს ჯერ უპის კლასის დრონზე ფრენას და შემდეგ უკვე დაფრინავს მსმენელი ხუთინჩიან ფრისტაილ დრონზე, სრულფასოვან FPV დრონზე. აზი მინდა იმასაც დავაფასებ, დავამატებ, რომ თუ მსმენელი კარგ უნარებს გამოაჟანებს პილოტირებისა, 3-4 კილომეტრიან ფრენასაც ვაფრენებთ ხოლმე ამ ადგილებში, სადაც ნუ არ არის ავიახაზები, მიწის რადიოსივრცეში და მშვენიერ. მოკლედ, თუ ვინმეს გადაწყვეტილი აქვს დრონის პილოტირების შესწავლა, აუცილებლად უნდა დაგვიკავშირდეს ჩვენ, რომ ისწავლოს უსაფრთხოდ აღნიშნული უნარები. მეორე კურსი გვაქვს დრონის ტექნიკოსის კურსი. დრონის ტექნიკოსის კურსის ლექტორი უშუალოდ თქვენ ბრძანდებით ბატონო დავით და გითხარით ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ უახლოვდებით ჩვენ ბოლო დისლოკაციის წერტილს, დისლოკაციის წერტილს. ხო, აფრენის წერტილს, დაჯდომის წერტილს უახლოვდებით. ჩემი კურსი შედგება 15 ლექციისგან. გრძელდება 5 კვირა, ანუ კვირაში სამი ლექცია, 2 საათიანი. პირველ ეტაპზე განვიხილავთ ყველა დრონის ყველა კომპონენტს. მეორე ეტაპზე ვსწავლობთ სარჩილავის გამოყენებას, მესამე ეტაპზე მე და მსმენელები ვაწყობთ ჯერ დრონს და მერე მსმენელები უჩემოდ აწყობენ დრონს. და დრონის აწყობაში იგულისხმება ფიზიკური აწყობაც, დაპროგრამებაც, პულტთან დაკავშირება, ფრენის რეჟიმების გაწერა, fail-safe-ი, ყველაფერი ის, რაც დრონს ჭირდება იმისთვის, რომ მე მოვკიდო პულტს ხელი, გადავთო სვიჩი და დრონი აფრინდეს. არაჩვეულებრივი. ხაზი მინდა გავუსვა ასაკსაც, უთხრათ ადამიანებს პილოტირება შეუძლიათ. პილოტირების კურსზე ჩვენ გვყავდა მსმენელი 10 წლისა, ყველაზე უმცროსი. დიახ. და ტექნიკოსის კურსზე 13 წლის ასაკი არის ყველაზე დაბალი. კი ბატონო, ამ ასაკში შეიძლება ვიღაცამ ჩათვალოს, რომ ადრეა, მაგრამ დამოკიდებულია ბავშვზე და ინტერესზე, თუ რა ინტერესით. ოდნავ ინტერესი თუ აქვს ბავშვს, მე იმ ინტერესს ნამდვილად ხელს მოვკიდებ და ეს პატარა წავიოხონჯეთ ახლა აერში გადავხდით. კი ბატონო, მოვედით ჩვენ მოვედით დანიშნულების ადგილზე, ამოცანა შესრულებულია, ადრენალინის დოზა მიღებულია. დავჯდებით და ეხლა გამოვა ეკრანზე ჩვენი საბოლოო საფრენოსნო მონაცემები. აგერ არის. ესე იგი, რო დავაპაუზოთ, გვაქვს ესე იგი ნაფრენი დრო 25 მოუნდით, ვიფრინეთ 23 კილომეტრი, წავედით, წამოვედით. სახლიდან მაქსიმალური მანძილი იყო 10 კილომეტრი და 430 მეტრი. აქ გვაქვს მაქსიმალური და საშუალო სიჩქარეები 108 კილომეტრ/საათში და 68 კილომეტრ/საათში და სხვა სტატისტიკური მონაცემები, ესე იგი, საინტერესო რა არის კიდევ უყურეთ, აი average efficiency flight და total, ანუ ეფექტიანობა. შორ მანძილზე როცა დაფრინავ, აუცილებლად უნდა აქცევდნენ აქ პარამეტრს ყურადღებას, ანუ რამდენად ეფექტიანად დაფრინავ შენ. ნელა იფრენ, კი, ეფექტიანი ეკონომიური ფრენა იქნება, მაგრამ მანძილს ვერ გაიფრენ, იმიტომ რომ ნელა ჩქარა იფრენ, მაშინ ძრავები მაღალ დონეებზე ეფექტიანად არ მუშაობენ. და არის იდეალური შუალედი, სადაც პილოტი იჭერს იმ სიჩქარეს, სადაც ყოველ გავლილ კილომეტრზე დაიხარჯება რაც შეიძლება ნაკლები დენი. კი ბატონო. როდესაც მანძილზე მუშაობ, მანძილზე როცა დაფრინავ, აუცილებლად ამას ყურადღებას უნდა აქცევ. მოკლედ, რო შევაჯამოთ, ეს იყო ჩვენი 10 კილომეტრიანი ფრენა, ეს იყო, მოდით ასე ვთქვათ, მცდელობა, ცოტა საუბარიც შეგვემატებინა ჩვენი მოსაწყენი ფრენისთვის. იმედია მაყურებელს მოეწონათ ჩვენი საუბარი და თუ მოგწონთ ასეთი საუბრები, ძალიან გთხოვთ, დაგვისვით ხოლმე კითხვები, გვიყვარს კითხვებზე პასუხი. შემდეგ ვიდეოში აუცილებლად გავცემთ პასუხს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ბატონო თორნიკე, ხომ არ დაამატებდი თამას. ძალიან დიდი მადლობა თქვენ პირველ რიგში ამ ფრენისთვის და მეორე იმ მაყურებელს, ვინც ბოლომდე უყურა ამ ვიდეოს, ამ მოსაწყენ ვიდეოს. ჩემი თხოვნა იქნება, რომ ნებისმიერი კითხვის შემთხვევაში ჩაერთოთ ჩვენ საუბარში, ესე რომ ვთქვათ, დაგვიწეროთ კომენტარი და. რაც უფრო მეტი აქტიურობა იქნება, ჩვენც უფრო მეტი მოტივაცია გვექნება, რომ უფრო სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა სიტუაციები წარმოგიდგინოთ ხოლმე. მოკლედ ამ ეტაპზე კი მშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. კარგად ბრძანდებით.